ძირფასო ტელემაყურებლებო, ახლა ჩვენ ვიმყოფებით უკრაინაში, სპეციალურად ჩამოვედი, რომ შევხედილიყავი მიხეილ სააკაშვილს, იმიტომ ძალიან ბევრი კითხვები დაგროვდა და ამიტომ რაღაცა თემებზე მინდა ვესაუბრო, მაგრამ ვერა და ვერ ვიპოვე. მოვიარე კიევის ყველა სტრუქტურა არსად არ იყო, მაგრამ მე საქართველოს უსაფრთხოებამ მომაწოდა ინფორმაცია, რომ შეიძლება რომელიმე იახტაში იმალებოდეს. ახლა ვფიქრობ, რომელი იახტაში, ხა მოვედი იახტ კლუბში, მდინარე დნეპრზე არის ეს იახტ კლუბი და არ ვიცი ხა სად შეიძლება იყოს თვითონ ჩამალული. აბა ვნახოთ ერთი დავძებნოთ. არა მგონია ამ იახტაში იყოს, არც ამაში ერთი იახტა გასულია. სავარაუდოდ ხო არ გამასწრო ახლა მაგას ვფიქრობ. ძალიან საინტერესო. აი აქ შეიძლება იყოს ერთი წუთით. რას ვფიქრობ, შეიძლება ვიცია ნეტა. შევალ ერთი წუთით შეიძლება. ეხლა ჩვენ ამოვიდეთ ერთ-ერთ იახტაზე და ამბობენ, რომ შეიძლება აქ რაღაცა ოთახია და ამ ოთახში შეიძლება იყოსო დამავლი, მაგრამ იქ რაღაცა ცინკი უნდა უთხრათ. ესე იგი ორჯერ უნდა დავაკაკუნოთ და ორჯერ დაკაკუნების დროს აიგრევე ამოდის რომ მიშაო. ძირფასო ტელემაყურებელი მოდი ვნახოთ აბა. დავა როგორ ახარ ვარ რა ხდება? ჩავედი თუ კი რა ხდება? არა, კაცო, ჯერ არ ჩავსვლა დნეპრზე ვართ ისე, უბრალოდ მითხრეს რომ ორჯერ დააკაკუნებო მიშა ამოდის და მე მინდოდა მიშა ამოსულიყო და შენ მოდი. კაი, ვარ, ნამდვილი მიშა და კაი ცხოვრება. თუ გინდოდათ არ უნდა გავარდნილიყავი თქვენი პასტები და არ უნდა შემოგეხატათ ის ავასახსნებელი ოცნება, კაი ხლა. გასაგებია, მაგრამ კაცო, მე მოვედი ახლა მიშა რო ამოსულიყო და თქვენ თუ ამოხვიდოთ, ეგ არ ვიცოდი ნამდვილად ახლა. ვანო, მისმინე, ორ დაკაკუნებაზე ამოვედი მე. სამ დაკაკუნებაზე ამოვამიშა. 4 დაკაკუნებაზე ცოტა ფრთხილად უნდა იყო, იმიტომ რომ ზელენსკის ძირავს და შეიძლება გაიღვიძოს და ამოვიდეს. ანუ ესე იგი საბჯერ დავაკაკუნო და ამოვა? ვანო, 2-ზე ამოვედი მე, 3-ზე აქედან არ ამოვამიშა. შეიცვალა უკვე გეგმა, ამოვა წლიდან. დაიცა, იქნება აქედანაც ამოვიდა. აქედან არ ამოვა, კაცო. წლიდან ამოვა. ანუ ესე იგი სამჯერ დავაკაკუნო. სამჯერ დაკაკუნე და ვსვამ ამოვამიშა. შეხალკაცო. აი ხო გითხარი. 3-ზე ამოვიდა წლიდან. სალამი. ძალიან არ გელოდით მართლა მე მეგონა ოთახში იყავით დამალული და ამიტომ ვაკაკუნებდი. მე სხვა ხალხს მოველოდი აქ. საერთოდ სხვა ხალხს, ხო? ანუ სამჯერ დავაკაკუნე არ ამოხვედით და მე ვიფიქრე გავებით კომახებში. არა, მე ვარ ახლა მე სასაუბროდ ჩამოვედი. წამობძანდით მაშინ გამოიცვალე და დავიწყოთ რაღაცა. ესე იგი არ ველოდი რომ პირდაპირ წლიდან ამოხვიდოდით, იმიტომ რომ მე ვიცოდი რომ როგორც მე ქართულმა უსაფრთხოების სამსახურომ მომაწოდა ინფორმაცია რომ უნდა ყოფილიყავი დამალული შიგნით იმაში. ხო, მაგრამ ყოველწარ აქვს ზუსტი ინფორმაცია საქმერაშია რომ ხანდახან ცდებიან ხოლმე. აი ცოტათი ცდებიან ხოლმე ეს ერთი. მეორე ხო ხედავ გავპარსავალი 6 თვე ავალ დამალული. შენ გაგაშენა ღმერთმა რომ აომიყვანი, იმიტომ რომ ესე იყო დათქმული რომ სალამს მორზეს ამბანი სამჯერ არ უნდა მიგაკურებდა, არ უნდა მომეყო თავი. თან მქონდა კონსერვები ჩატანილი, მე ის კონსერვები დამითავდა, მე გადავედი თევზის ჭამაზე, მე მოლუსკებზე. ოდესის ჩორნომორსკის პორტიდან საქართველოს მიმართულებით 5 დღეში ერთხელ 3 დასახელების ბორანი გამოდის. ესენია კაუნუსი, გრეისფილდი და ვილნიუსი.
ნებისმიერ ბორანს ჩორნომორსკიდან ფოთამდე ჩამოსასვლელად 38-დან 45 საათამდე სჭირდება. ყოფილი პრეზიდენტი უკრაინიდან ჩორნომორსკის პორტიდან ერთ-ერთი ამ ბორანით სწორედ ფოთში ჩამოვიდა. ჩვენი ინფორმაციით უკვე 28 სექტემბერს ღამით მიხეილ სააკაშვილმა საქართველოს საზღვარი გადმოკვეთა. 29 სექტემბერს გამთენიისას სააკაშვილი ფოთიდან ჩავიდა ბათუმში. ბათუმში ის მსუბუქი ავტომობილით მამაშვილმა წოწორიებმა წაიყვანეს, რომლებიც სავარაუდოდ ცომაიას და სააკაშვილს ფოთშივე დახვდნენ. მას შემდეგ რაც საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ქვეყანაში შემოვიდა, პირველი რაც მან გააკეთა, იყო ის, რომ მოინახულა ქალაქი ბათუმი. ეს არის გოგებაშვილის ქუჩა, ადგილი, სადაც მიხეილ სააკაშვილმა პირველი ვიდეო მიმართვა ჩაწერა და სოციალურ ქსელში ამ მრჩევლს გაუზიარა. ეს არის ჩემი ბათუმი. ორში უნდა მივიდეთ ყველა არჩევნებზე, ვიცით ხმა ნაციონალურ მოძრაობას. დარავითარ შემთხვევაში არც ივანიშვილს, არც გახარიას, არც ვიღაც სატელიტებს, თუ ნაციონალურ მოძრაობამ არ მოხსოთ, მიეცეთ შედარებით პატიოსთან პატარა პარტიებს. ჩემი ოცნების აღსრულება და საბოლოოდ ეს აღსრულება, როდესაც საქართველოს დადგება ფეხზე. და დღეს აქ სახლებს აშენებენ რუსებისთვის და სადაც ეს არის, იქ არსად არ არის განვითარება და წინსვლა. საქართველოსთან გარბის ხალხი 50%-ით გაიზარდა. საქართველოში ჩამოსვლიდან მესამე დღეს საქართველოს მესამე პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა აი ამ კორპუსში დღის პირველ 2 საათზე უკრაინის ნომერზე რეგისტრირებული მობილური ტელეფონი ჩართო. გააზრებულად ჩართული ტელეფონის სიგნალი მალევე დაიჭირეს ძალოვანმა სტრუქტურებმა, რის შემდეგაც მიხეილ სააკაშვილის დაკავების ეგრეთ წოდებული სპეცოპერაცია დაიწყო. სააკაშვილისთვის საქართველოში 4 დღიანი მოგზაურობის ბოლო ლოკაცია სწორედ ეს კორპუსი აღმოჩნდა. ბინის მეპატრონე ელგუჯა ცომაია, რომელმაც წინა ღამით დაახლოებით ღამის პირველიდან 3 საათამდე ყოფილ პრეზიდენტს უმასპინძლა, 1 ოქტომბერს დღის 2-3 საათზე ბენზინგასამართ სადგურზე დააკავეს. დაკავების მიზეზად პოლიციელებმა იარაღის უკანონო შენახვა დაასახელეს და ცომაიას ბინის ჩხრეკა მოითხოვეს. 1 ოქტომბერს შუადღის 4-დან 5 საათამდე ვითომ და 1 წალი იარაღის უკანონო შენახვის სპეცოპერაციის ჩასატარებლად ქვიშხეთის 2 ნომერში ძალოვანი სტრუქტურების 6 შავი ჯიპი გამოჩნდა. პოლიციელებს ცომაიას ბინაში რომ სიურპრიზად სააკაშვილი დახვდათ, ამ ამბავს მივუბრუნდები. თუმცა რა ხდებოდა მანამდე? ფოთიდან ბათუმში, ბათუმიდან ფოთში, შემდეგ აბაშაში, ქუთაისში, ქუთაისიდან კი უკვე თბილისში. 30 სექტემბერს გვიან ღამით საქართველოს ნომერ 1 ზებნელი მიხეილ სააკაშვილი საქართველოს დედაქალაქში თბილისში ჩამოვიდა. გარდა იმისა, რომ ჩამოსვლისას ვერავინ გაიგო, რომ ის დედაქალაქში იყო, ის ქალაქის ქუჩებშიც თავისუფლად გადაადგილდებოდა. მან რამდენიმე ლოკაციაც კი მოინახულა და ერთ-ერთი ლოკაცია, სადაც მან ფოტოც კი გადაიღო, საქართველოს პარლამენტის შენობა. საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა პარლამენტის შენობასთან ერთად საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციაც მოინახულა და კიდევ ერთი ფოტო, რომელიც მან გადაიღო, სწორედ საქართველოს კანცელარიასთანაა. და რაც მთავარია მიხეილ სააკაშვილის ფოტოს გადაღება არც ბიძინა ივანიშვილის სახლთან დაუწყებია.